ხოხობი, მიმინო და ირემი. Ანუ ფაუნის წარმომადგენლები თბილისთან მჭიდროდ რომ არიან დაკავშირებული, ამას ქალაქის დაარსების შესახებ არსებული ლეგენდები მოწმობს. Თუმცა თბილისის დაარსებიდან მრავალი ასწლეულის შემდეგ, მე-19 საუკუნის მიწურულს, ცხოველები და ფრინველები არამხოლოდ მოხმარების და ვაჭრობის საგანს წარმოადგენდნენ, არამედ აქტიურად გამოიყენებოდნენ თელრიგ სანახაობებსა თუ შეჯიბრებებში, რასაც ცხოველთა პატრონებისა და ამგვარი ღონისძიებების ორგანიზატორთათვის ფინანსური სარგებელი მოჰქონდა. დავიწყოთ იმით, რომ ძველ თბილისში არც თუ იშვიათად ნახავდით მამლების, ყოჩებისა და აქლემების ჭიდილს, რის უკანაც არამხოლოდ არაჯანსაღი სპორტული, არამედ ფინანსური ინტერესიც უნდა ყოფილიყო, რადგან დიდი ალბათობით ამ ორთა ბრძოლების მაყურებლები ფსონების დადებას არ მოერიდებოდნენ. ამას გარდა, ქალაქში, სადაც ყოველგვარი უცხოსა და უჩვეულოს მიმართ ყოველთვის იჩენდნენ ინტერესს, დიდი პოპულარობით უნდა ესარგებლა ეგრეთ წოდებულ მხეცთ საჩვენებლებს, სადაც შორეული თუ მეზობელი ქვეყნებიდან ჩამოსულ უცხოელებს საზოგადოების საჩვენებლად ცხოველთა სხვადასხვა სახეობა ჩამოჰყავდათ. ასეთ სანახაობას დიდძალი ხალხი ეტანებოდა, შესაბამისად საქმე მომგებიანი იყო. ეგზოტიკურ ცხოველებს, მაგალითად სპილოებს და ლომებს, გარკვეული თანხის სანაცვლოდ მოსახლეობა ცირკის წარმოდგენებზე ცხედავდა. ასევე ყოფილან კერძო პირები, მაგალითად 1897 წელს ტფილისში მოკლეხნით მოსული ვინმე ლიხის მაროსი, რომელიც სულ რაღაც ატკაპიკად აფრიკაში დაჭერილი სირაქლემის საკუთარი თვალით ხილვას თავაზობდა თბილისელებს. დაზუსტებით რთულია თქმა, თუმცა გამორიცხული არაა, რომ თბილისში ჩამოსული უცხოელები არამხოლოდ წარმოდგენებით, არამედ ეგზოტიკური ცხოველებით ვაჭრობითაც იღებდნენ ფინანსურ სარგებელს. ცხოველებითა და ფრინველებით ვაჭრობის შესახებ არც თუ იშვიათად განცხადებები ადგილობრივ გაზეთებშიც ქვეყნდებოდა. მაგალითად, თუთიყუშების სტამბოლიდან და ოქროსფერი თევზები ისყიდება 20 მარტამდე, სასტუმრო ათინა, პუშკინის ქუჩა. ან კიდევ, ვყიდულობთ ცოცხალს კავკასიის გარეულ ცხოველებს, ირმებს, ჯეირნებს, ვეფხვებს, ჯიხვებს, არჩვებს, ფოცხვერებს და სხვა. მიხეილის ქუჩა ნომერი 105, იკითხე ჰუგო ვინკლერი. ამ ფონზე გასაკვირი სულაც არაა, რომ თბილისში, კერძოდ კი ავლაბარში მოხვედრილიყო მაიმუნი, რომელიც მას შემდეგ, რაც პატრონი დაუკბენია, პოლიციელს მოუკლავს რევოლვერით, ცოფიანი ხომ არ არისო. მაიმუნისაგან განსხვავებით, რომელთანაც პატრონ საერთო ენა ვერ გამოუნახავს, ერთ თბილისელ კინტოს ქალაქში სახელი გავარდნია, კავკასიური მურა დათვი ისე გაწვრთნა, პურს აჭმევს და ღვინო არახს ერთად სვამენო. გაწვრთნით ვერ წვრთნიდნენ, მაგრამ თბილისელები იარაღით უსწორდებოდნენ ქალაქს შემოჩვეულ მგლებს, რომლებიც ერთი ხანობა საკმაოდ ხშირად ჩნდებოდნენ ქალაქის ქუჩებში. 1890-იან წლებში მგლის ტყავის საშუალო საბაზრო ფასი 5-6 მანეთი ყოფილა. თუმცა ამ პერიოდში კრწანისში მებაღეებს უჩვეულო დიდი ზომის მგელი მოუკლავთ, რომლის ტყავი 15 მანეთად გაყიდულა. საერთო ჯამში, როგორც ძველი ქართული პრესის ცნობებიდან ირკვევა, თბილისში სხვადასხვა იშვიათი ცხოველის ხილვა უჩვეულო ამბავი არ იყო და ეს საქმე არაერთ ადგილობრივს, თუ ჩამოსულს უქცევია შემოსავლის წყაროდ. თუმცა ზოგჯერ ისეც მომხდარა, რომ ქალაქის შემოგარენს ეგრეთ წოდებული ვარსკვლავის სახეობას წვევია. ერთი ასეთი შემთხვევა 1921 წელს დაფიქსირებულა, როდესაც თბილისის მახლობლად კასპიური ვეფხვი მოუკლავთ. და თუმცა რუსთაველის ქვეყანაში კედელზე გამოკიდებული ვეფხის ტყავით არაერთი შეძლებული თბილისელი მოიწონებდა თავს, ადგილობრივებს ცხოველი მაინც მუზეუმისთვის გადაუციათ.